ჯეირანი. ჩემი ლამაზი ჯეირანი. Şimdi ne yapacaksın? ახლა რას იზამ ყმაწვილო? Ben baba მამა გახდები, გესმის? Asiye. ასიეს ბავშვის მამა. Aile mi olur? ოჯახი მეყოლება. İşe bak ya. მამა გავხდები. Baba. მე, İlyas. ილიასი, Vay. ღმერთო. ჩემი მეუღლე ორსულად არის. ჩაის დაგისხა. რა ხდება დედა ფატმა? რა უნდა ხდებოდეს? ილიასმა მოიყვანა და დაგვიტოვა. რომ დაბრუნდება დაქორწინდებიან. მართლა? მოგესალმები. ასიე ქვია რა? ლამაზო, ამ შუაღამისას აქ საიდან გაჩნდი? არ ჯობდა დილას მოსულიყავი. ორსულად არის, ორსულად. Yoksa eşek kafalı ილიას არ უნდა და შენზე დაქორწინება და სახლიდან საღამურით გამოიქეცი? mı dayandın? ბრძალო, ამ ფორმაში აქ ჩემმა ძმამ მოიყვანა. სისულელეს ნუ ამბობ. ხო, როგორც იქნა თავისას მიაღწია. სხვა რა გზა ქონდა. იძულებული გახდა წამოეყვანა. ასიე მოიცადე. სად მიდიხარ? ასიე, შვილო. ღმერთო. ჩვენი ქალბატონი ამაყიც ყოფილა. რა გინდა სალიხ? ასიე შეჩერდი. თურმე აქ რა ხდება? Nasıl olacak? ახლა რა ვქნა? Nasıl bakacağım? ოჯახი რითი ვარჩინო? Nasıl gideceğim? შეჯიბრზე როგორ ვიარო? Ya ne yapayım? მაგრამ Göz სხვა რა გზა მქონდა? ბავშვს ხომ არ მოვაცილებინებდი? სულელი. შენი აზრით ჩემოდანი ვარ? ეს აქ დარჩება და რომ ჩამოვალ მერე დავქორწინდებით. გაიქეცი იმ შენს შეჯიბრზე. არსა დაგეკარგოს. ჩვენ ცხოვრებაში ყველაზე მნიშვნელოვან დღეს როგორ მომექეცი? ჩვენი ერთობლივი ცხოვრება ასე უნდა დაწყებულიყო? რომ დაბრუნდები აქ ჩემს ჩრდილსაც კი ვერ დაინახავ. ახლა კი ყველაფერი ამიხსენი. მომისმინე, შვიდად გეკითხები. ყოველგვარი უხეშობის გარეშე, რომ სიტუაციაში ბოლომდე გავერკვე. ის ახალგაზრდა მოვიდა, სახლში წაგიყვანა და თავის ოჯახს ჩაგაბარა. არა? რატომ გამოიქეცი? არა ძმაო ოსმან, ასე არ არის. ჯერ ჩემთან მოვიდა, მერე კი მამა ჩემმა გვაიძულა რომ აქ მოვსულიყავით. მნიშვნელობა არ აქვს სალიჰა. ახლა რა მოხდება? ხვდები რაც გიკითხები? ასიე ძვირფასო ეს ბიჭი არ მოგწონს? მორჩა, მორჩა, მორჩა. შენ რა გონია, როცა მოგესურვება გაიქცევი და მერე უკან დაბრუნდები? აქ რატომ მოხვედი? თუ დედამისმა გაიძულა წამოსვლა, მითხარი, Ailesi mi istemedi yoksa seni lan? რა მოხდა? რაც არ მინდა იმის გაკეთებას ვერავინ მაიძულებს. ჩემი ცოლად შერთვა თუ უნდა მოვიდეს და ადამიანურად მთხოვოს ხელი. უფლება არ აქვს ასე უცერემონიოდ წამიყვანოს. ესე იგი, ასე გათხოვება არ გაწყობს, არა? მართლა ჭკუიდან გადამიყვან. რომელ ხელის თხოვნაზეა საუბარი, როცა სახლიდან წაგიყვანა? ახლა რა იქნება ასიე? რაში მაინტერესებს? რაც იქნება, იქნება. ჩემი აზრი ერთხელ მაინც გიკითხავთ ვინმეს. ყოველთვის იმას მაბრალებთ, რაც არ ჩამიდენია. იმ ბიჭმა სახლში დატოვა და შეჯიბრზე წავიდა თქვა დაბრუნებისთანავე ცოლად შევირთავო. ესე იგი, ეს მხოლოდ კაპრიზია და დანარჩენი ყველაფერი რიგზეა, არა? ამ მდგომარეობაში ვის გამოც ხარ, წადი და მასთან იყავი. წადი აქედან, მოშორდი. კარგად მომისმინე გოგონი. ამ სახლში დარჩენის უფლებას არ მოგცემ. ოჯახს არ შეგარცხვენინებ. ეშმაკსაც წაუღი ხარ. წადი აქედან. ასიე შვილო, წაეთრიე. ასიე. ასიე. ღმერთმა დაგწყალოთ. მინდა რომ მოკვდეთ. ცხოველები. ჯოჯოხეთშიც წასულ ხართ. თან გინდათ რომ ჩემი ოჯახი გახდეთ? ჯანდაბაში წასულხართ. ღმერთმა დაგწყებლოთ. დედა სეჰერ, ახლა მთელი ცხოვრება ასე უნდა გავატაროთ? შენი ქალიშვილის სულელური საქციელის გამო უნდა ვინერვიულოთ? საიდან უნდა ვიცოდე ოსმან? მეც გაუცებული ვარ, არ ვიცი რა უნდა. რა უნდა უნდოდეს დეიდა სეჰერ, ტკბილეული ყვავილები და ხელის თხოვნა. ნუ თუ ბევრს ითხოვს. კნუტივით მიუგდეს დედამისს. სიმართლე გითხრა, არაფერი მესმის. მან ხომ გათხოვებაზე უარი თქვა, როცა ყვავილებითა და ბეჭდით მივიდნენ. ნედა მამაკაცებს ჩვენი გესმოდეთ. მაინც რატომ არ გვესმის? თითქოს ამისთვის დიდი განათლება იყო საჭირო. ქალი ქალია. მაგრამ ასიე შეშლილია. მოდით ტრეკზე წავიდეთ. იქ იქნება. დარწმუნებული ვარ. რა თქმა უნდა, მოდით იქაც მოვძებნოთ. წავედით. მამა რეკავს. ალო, მამა. ხო, მამა. არა, ვერ ვიპოვეთ. მამამისი მოვიდა? იქნებ ხელისათხოვნელად მოვიდნენ. აი ეს მესმის. ეს ხომ ცირკია. გონი რაღაც შეეშალათ. როგორც ვიცი, ჯერ გოგოს დასანიშნად უნდა მოვიდნენ. თუ მშობლები უარს ეტყვიან, ამის შემდეგ უნდა მოიტაცონ, არა? გაჩუმდი. ოსმან, მამა ჩემის ხმა არ მესმის. კარგი, კარგი, წავედით. მიდით მანქანაში ჩასხედით. ხო, მამა. Beni sevse böyle mi yapardı? ამას გააკეთებდა მართლა რომ ვუყვარდე. Gibi götürüp önüne მშობლებთან ისე მიმიყვანა, თითქოს ვინმე მშუბლზე იარაღი მიადო. işte bebeği duyunca. ასე იმიტომ მოიქცე, რომ ბავშვის ამბავი გაიგო. Anası haklı. დედამისი მართალია. Kendimi kakalamak საკუთარი თავი თვითონ შევირცხვინე. Ne kadar kızgındı. საშინლად გაბრაზდა. Biraz sevse böyle mi davranırdı? ცოტა მაინც რომ ვუყვარდე, ასე არ მომექცეოდა. Sevgilisine. Asiye. ასიე, Asiye canım. ასიე, ძვირფასო, ძვირფასო. Asiye. ასიე, შენი მამა მთელი მოვიდა, რომ მათთან სახლში წაგიყვანოს. თქვა რომ მათი ქალიშვილი ხარ. ასიე, შვილო, სახლი აქვთ, როგორ ცხოვრობენ? როგორი სახლი აქვთ? როგორი? როგორ უნდა ცხოვრობდნენ? გონი ბიჭი მამამისის სახელოსნოში მუშაობს. ოსტატი შეგირდია. სახელოსნოდან შემოსავალი რა უნდა ქონდეთ? რა? დაო, მიატოვე ეს ბიჭი თუ არ გიყვარს. ვალდებული არ ხარ, ცოლად გადაყვე. აი ნახავ, სამუშაოს გიშოვი. ბებიასთან წავალთ. ოღონდ არ იტირო, კარგი? ხო, არ იტირო. წამოდი ასიე, სახლში წავიდეთ. ასიე. მომისმინე? გინდა რომ ვინმე შემომაკვდეს? ყველაში არ წვინე. არ ყოფნის? მომისმინე? გაბედოს და ვინმე შენი მხარე დაიჭიროს, ვერ გადამირჩება. წამოდი ახლავე სახლში წამოდი. ეს რა ხდება? გათხოვდები და შენ ქმარს მოუწყეს სცენები, გესმის? წავედით. ამას უყურე. İşte busun sen herkesin gözünde. ასეთი ბედი მქონია. როგორც კი პირს გააღებ, მაშინვე ტუჩებში გვხვდება. Parçasısın. არაფრის მაგნისი ვარ. ასე ვერავინ მომექცევა, გესმის? მოკლა, მოკლა. საკმარისია. გეყოფა ნუ სე მოსულადაა. როგორ არ გცხვენია. ნუ თუ ასე გაგზარდე, შენი ძმა მოკლავს. ახლა რას აპირებ? რას აპირებ? ჩემო სულელო შვილო, სულელო ასიე. საკმარისია, უკვე ვერაფერ შევცვლით. ბიჭს ცოლად მოყავს. ღმერთო ჩემო, თქვენ ზედმეტი არ მოგივიდეთ. ჯანდება. ორსულა თუ ხარ, სახლში რატომ გამოიქეცი? რისი იმედი გაქვს ასიე? თქვენ არაფერი გესმით. მხოლოდ ჩხუბი და მუშტების ქნევა იცით. თქვენგან სხვას რას უნდა ველოდო? შენაირი უდვინოსთვის ესე ცოტაა. ჩემი ბიჭი შენგან მომკვლელი გახდება. მამა შენს რა ვუთხრათ? შენი ძმა როგორ დავამშვიდო? ოჯახი დაღუპე შვილო. უსირცხვილო ხარ. ნამდვილი უსირცხვილო. ოსმან. ოსმან. რა იყო რა? გთხოვ, ზაფერს დაელაპარაკე. რაც მოხდა, მოხდა. დაქორწინებას აპირებენ. ეს რომ გაიგოს, სისხლი დაიღვრება. ახლა ორსულ ასიეზე და ზაფერზე მოგვიწევს ნერვიულობა, რომელიც ციხეში აღმოჩნდება. ოსმან, გემუდარები. შენ გამო თითსას არ გავანძრევ, გესმის? უბრალოდ შენი და დედა შენი მეცოდებიან. რა სირცხვილია. სირცხვილია. გრცხვენოდეს. გრცხვენოდეს.